პატრიარქი როცა აღსაყდრდა სულ რამდენიმე ეკლესია იყო საქართველოში მოქმედი და ორი ბერი იყო საქართველოში უამრავი მონასტერი და 2000-ზე მეტი კი ბატონო 2000-ზე მეტი და კლირი უზარმაზარი და ასე შემდეგ რა და ანუ ამის აღდგენა ყოველთვის შეიძლება თუ რწმენას არ დავკარგოთ და ჩვენ კულტურას და ჩვენ რწმენაში და ჩვენ კულტურაში ხო აფხაზეთი შესულია სამაგალითოდ მაგალითად გამზდელში ხო ის იდეალურ ქრისტიან კაცს აღწერს აკაკი და აფხაზია ერთი კაცი ამბობს უღაცავს ხო და რა აქვს ამას ცხენიო სახლიო და ქცოლიო ხო ხო და ამაზე ცოლი თოფი ცხენი და პატარა სახლი რომელსაც ღრუბელი ადგას თავზე რაღაც დისწვერზე ხო არაჩვეულებრივი მეტაფორაა ქართველი კაცის აღწერის ხო კი ბატონო ხო აფხაზია ერთი კაცი ესე იწყება ხო ანუ ჩვენთვის თვითონ აფხაზი არადროს კნინობითი არ იყო ეს სახელი და არადროს არ იყო უარყოფით კონტექსტში აფხაზი ყოველთვის სამაგალითო იყო ყოველთვის იყო დაკავშირებული რაღაც ზნეობრივ ამაღლებასთან ხო რაღაც ესეთი ხა ჯერ ერთი მაგითი იწყებოდა ტიტულატურა მეფე აფხაზთა იყო პირველად მერე იყო ქართველთა და იმათა და იმათა რანდა კახთა და სომეხთა და აფხაზეთით იწყებოდა კი ბატონო თუ ეხა ვიღაცამ თქვათ პოლიტიკურად არასწორად მოიქცა ანისენი ჩვენთან ან ჩვენ მათთან ჩვენ ყოველთვის გვაქვს საშუალება რახან ვართ ქრისტიანები რო ეს მოვინანიოთ კი ბატონო და აუცილებელი კი ბატონო ეგ არის ზუსტად სულიერების ის დატოვებული ძაფი რომელიც წმინდესმა დატოვა რა ერთადერთი ძაფი რა ყველა ძაფი ჩაწყვიტეს ხო პოლიტიკოსებმა ხო გახსოვს რა გააფუჭეს საქმე რა ერთი მხრიდანაც უიწყვი და მეორე ხო კი ბატონო კი და კიდე სხვების იმითი ხელშეწყობით ხო და მე მგონია რომ ამაში ეს რა ქვია მონანიება რუსეთის მხრიდანაც უნდა მოხდეს რა თქმა უნდა რა ყველას მხრიდან უნდა მოხდეს არა მაგის რა არის იცი და არ არსებობს მაგის გარეშე ხო ესე ვთქვათ ის რკინიგზა არ გაიხსნება სანამ არ მოგვარდება ეს პრობლემა აი მესამე საკითხია არა მაგათთვის ნომერ პირველი საკითხია მაგ იმპერიებისთვის რომ ირანთან დამაკავშირებელი რკინიგზა იყოს გახსნილი ისე რა იმან თქვა პოლიტიკურად ვიძახი რა კი მაგრამ არაჩვეულებრივად თქვა ჰერმა ჰესემ ხო მე არ ვცნობო ესე რა ქვია მეფეების და ომების და იმის ისტორიასო მე ვცნობო სულიერი მხოლოდ სულიერი ისტორიასო რა და იცი რა სულიერი ისტორია ქართველი კაცის დაკავშირებულია პირველივე საუკუნიდან დაკავშირებულია 1700 წელია ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად დაკავშირებული რატო ადრე პირველწოდებული 2000 წლის წინ შემოვიდა მაგრამ მაშინ ოფიციალური არ იყო მაგრამ ნუ ყოიკადაგეს ეგ კიდე ერთი რამ მე რისი მომხრეცა ვარ იმის და მიუხედავად რომ მე მარცხენა შეხედულების ადამიანი ვარ მე მგონია რომ სამეფოს აღდგენაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის რომ მარტო იმიტომ კი არა ჩვენ ტერიტორიები დავიბრუნოთ ჩემთვის რაღაც არასწორად კონტექსტში ჟღერს იმიტომ რომ დავიბრუნოთ ერთმანეთი უნდა დავიბრუნოთ რა თქმა უნდა შეცდომები ვაღიაროთ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ აფხაზეთი და აფხაზეთმა უნდა დაგვიბრუნონ ჩვენ რა მთლიანობაში უნდა განვიხილოთ ეს ამბავი ეს ტერმინით არასწორია რომ ჩვენ უნდა დავიბრუნოთ აფხაზეთი ხო გეგონება ესე ჩვენ ერთმანეთი უნდა დავიბრუნოთ ხო ეხლა რაც ხდება საშინელებებს უყურებთ ხო გენოციდი ხდება ერთი ხალხის რომ ისინი განდევნონ თავისი მიწიდან ხო და რა იმ მიწაზე როგორ უნდა იცხოვრო სადაც ადამიანებს ეგეთ რამეს გაუკეთე ხო სიზღდაღური და ისე დაიპყრობ ხო და ამიტომ ნუ ყოველ შემთხვევაში ქრისტიანობა ამას არ ითვალისწინებს არ გულისხმობს არაჩვეულებრივი ის არის ხო იქ ერთი ბერი იყო მე მგონი ყურაშვილი თუ გახსოვს და რომ მიადგნენ მასში რა ქვია კამანში მასში აფხაზეთში ხო და თქვიო ვისი მიწა და უფლის მიწა არის კი ბატონო ხო ეს პოზიცია არის სწორი რა თქმა უნდა